მოგესალმებით, მე ვარ ნათია ურველაშვილი, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელის პიარისა და მარკეტინგის მენეჯერი. თანამედროვე ფინანსურ გარემოში ადამიანები სულ უფრო ხშირად ეძებენ ალტერნატიულ გზებს საკუთარი საჭიროებების დასაფინანსებლად. იქნება ეს ბინის შეძენა, რემონტი, მცირე ბიზნესის დაწყება თუ სწავლის დაფინანსება. ტრადიციულ ბანკებთან ერთად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არჩევანი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელია. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელმა ბაზარზე ოპერირება ერთი დასაქმებულით დაიწყო და ახლა კომპანიაში 150-მდე თანამშრომელია დასაქმებული. დღეს ის ერთ-ერთი ლიდერი საფინანსო ორგანიზაციაა საქართველოში, რომელიც ჯერჯერობით საქართველოს მასშტაბით 24 ფილიალით და 4 სერვის ცენტრით არის წარმოდგენილი. ბერმელი გთავაზობთ მოქნილობას, სისწრაფეს და ადამიანურ მიდგომას. სესხი ხშირად გაიცემა იმავე დღეს, მათ შორის დაუდასტურებელი შემოსავლების საფუძველზეც. გვაქვს გენერალური ხაზის სისტემა, რაც მომხმარებელს საშუალებას აძლევს საჭიროებისას სწრაფად აითვისოს დარჩენილი ლიმიტი. ჩვენთან სესხები გაიცემა ნებისმიერი მიზნობრიობით. ბინის შეძენა, მშენებლობა, რემონტი, თუ გაქვს ბიზნეს იდეა და გჭირდება ფინანსები, თუ გყავს ავტომობილი და გჭირდება თანხა. უზრუნველყოფილი და არაუზრუნველყოფილი სესხებით შეგიძლიათ ისარგებლოთ ბერმელში. ჩვენთვის მარკეტინგი მხოლოდ გაყიდვებზე ორიენტირებული სტრატეგია არ არის. ეს არის ღირებულებების გავრცელება და რეალური ადამიანების დახმარება. გავზარდეთ ბრენდის რეგიონალური ცნობადობა, გამოვფართოვეთ ფილიალების ქსელი, შევინარჩუნეთ მომხმარებელი და უშუალო გახსნილი კომუნიკაცია და უახლოეს წლებში ვცდილობთ, რომ მივიღოთ მიკრობანკის სტატუსი, რისთვისაც მაქსიმალურს გავაკეთებთ. ბერმელი არ ყიდის პროდუქტს, ბერმელი გთავაზობთ შესაძლებლობას და როცა კომპანია შენს რეალურ საჭიროებებზეა მორგებული, არჩევანიც მარტივია. მეტი შესაძლებლობა შენთვის.